ჩვენთან არს ღმერთი. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, ნათლისღებას. დღეს არის დიდება წმინდისა სამებისა. მამა ისმოდა მამისა ხმა, ესე არის ძე ჩემი საყვარელი, ძე ღვთისა. ნათელს იღებდა იორდანეში და სული წმინდა სახითა ტრედისათა გარდამოვიდოდა მაცხოვარზე. დღეს არის ჩვენი დიდი დღესასწაული, რადგან ეს წმინდა ტაძარი წმინდა სამების სახელობისა. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. მე მინდა გთხოვოთ, ჩვენ მივემგზავრებით ხვალ მოსკოვში და ძალიან საყურადღებო და საკითხებზე გვექნება ჩვენ იქ საუბარი და თქვენ ილოცეთ, შეავედრეთ საქართველო უფალს და რაც შეიძლება, რამდენიც შეგიძლიათ, ილოცეთ მოწყალებისა კარი განგვიღე. ეხლა ვთქვათ სამჯერ. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხევლო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვენდეთ წინააღმდგომ მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხევლო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერდეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათლისავისა ქრისტიანეთასა. ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხევლო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერდეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ესა ქრისტიანეთასა. ამინ. მე კიდევ ერთხელ მოგმართავთ ყველას, მთელ საქართველოს, რომ ილოცოთ, რადგან მეტად რთული და ესეთი ჩვენთვის საჭირო საკითხები იქნება განხილული იქ. დღეს ჩვენ ვლოცავთ მრავალ ოჯახს. 26 გვარი ილოცება, გვარები. ესენი არიან აბიაშვილები, ბუნტურები, დედენაშვილები, ბართიშვილები, გოგბერაშვილები, გოგნაძეები, გოცირიძეები, ზაალიშვილები, კარსანიძეები, ნათელაშვილები, ნიორაძეები, ნერგაძეები, სახეჩიძეები, ტომარაძეები, ტიელიძეები, ოქრომჭედლიშვილები, კუჭუხიძეები, უფლისაშვილები, ოთინაშვილები, კავსაძეები, ყრუაშვილები, შარიები, ხუჭუები, ხიდეშელები, ყაჯრიშვილები და ქარცხიები. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და გაგამრავლოთ სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.